ჩენდლერის ინსტიტუტმა კარგი მთავრობის ინდექსი გამოაქვეყნა. საქართველომ შეფასების 100%-იანი სისტემით 60.3% მიიღო. გლობალურ რეიტინგში 50 საუკეთესო ქვეყანას შორის მოხვდა და მაღალ საშუალო შემოსავლიანი ქვეყნების სამეულში იკავებს ადგილს. ამ რეიტინგით საქართველო პირველ ადგილზეა კავკასიასა და შავი ზღვისპირეთში, პოსტსაბჭოთა სივრცეში კი მხოლოდ ბალტიისპირეთს ჩამორჩება. ევროპაში მოწინავე ადგილებს ნორვეგია, დანია, ფინეთი, შვედეთი იკავებს. ბოლო პოზიციაზეა ბოსნია-ჰერცეგოვინა, ასევე უკრაინა, რუსეთი და მოლდოვა. კარგი მთავრობის ინდექსი მთავრობებს აფასებს 35 ინდიკატორით, რომელიც ერთიანდება 7 ფაქტორში: ლიდერობა და შორსმჭედველობა, ასევე კეთილსაიმედოობა და კანონიერება, პოლიტიკა, ძლიერი ინსტიტუტები, ფინანსური მეურვეობა, მიმზიდველი ბაზარი, ასევე გლობალური გავლენა. კარგი მთავრობის ინდექსით საქართველო მაღალ საშუალო შემოსავლიანი ქვეყნების საუკეთესო სამეულშია. საქართველო ლიდერობს შავ ზღვისპირეთში, კავკასიაში და ერთ-ერთი წარმატებული სახელმწიფო მსოფლიო მასშტაბით ამ თვალსაზრისით. საქართველო აძლიერებს თავისი განვითარებას და აგრძელებს განვითარებას. დარწმუნებული ვარ, რომ 2030 წლისთვის საქართველო გახდება მაღალშემოსავლიანი ქვეყანა.